Salam, șuido, bisa, mecri, arhitecte, șuido, sa informații, ca mușa baico, a halam beb stres, me rusudan cu aramaze, ca cat snopt. Meupel Lazare Samad Begishvili, romelit samit Elia Burjomisa da Bakuriani eparhiis martvelat dainishna, coronavirusis diagnozit, dres gamtenis azgardaitsvala. Dekanoz Andria Jagmaidzis tkmit, meupes simsivne da sva tanxvlebi daavadebebi hkonda. Meupel Lazare Eriskatsobashi Dimitri Samad Begishvili 1955 cels daibeda. Tsminda sinodis tsevri 1987 cels bera dagiqvetsa. 2014 წელს კი ეპისკოპოსად აკურთხეს. Ამავე წელს დანიშნეს გერმანიისა და ავსტრიის ეპარქიის მღვდელმთავრად. 2017 წლის 2 იანვრიდან ყოვლადუსამღვდელოესი ეპისკოპოსი ლაზარე ბორჯომისა და ბაკურიანის ეპარქიის მართველ მღვდელმთავრად დანიშნეს. Ciro a resolvat cu iradilit, dar ciro și împreună încineva, ce s-a găbit să xureba. Adrian a rămas la șeșamanisă, dar și ciro a zemsurulit mivada. Ciro și împreună ce s-a găbit să zogos cu iradres nebit mi disa damian, însă zemsurulit nu le dar acum au dat picotro încineva, s-a mucat cu banaș. Mitropolitim a avut bolă de sânge, nu este amir dar înșta. Trebuie bit martvela, țoini eparchiis. Საქართველოში კორონავირუსის პანდემიის დაწყებიდან 8 თვე გავიდა, თუმცა საქართველოს ხელისუფლებას ამ დრომდე არ აქვს შემუშავებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე მორგებული სტრატეგია ან გეგმა. ინფორმაციას სახალხო დამცველის აპარატი ავრცელებს. Ეს მაშინ, როცა შეშემო პირები COVID ინფიცირების მაღალ რისკს ჯგუფს წარმოადგენენ. Რა გამოწვევებისა და სირთულების წინაშე აღმოჩნდნენ სპეციალური საჭიროების მქონე პირები და როგორ გადიან ისინი რეაბილიტაციას რთულ ეპიდვითარებაში. Თემაზე ჩვენი კორესპონდენტი Veronica Guaramadze mușaobda. Ახალციხეში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ცენტრი თანადგომა შვილებს დისტანციურ რეჟიმზე გადავიდა. პანდემიამ შეცვალა როგორც პედაგოგებისა და ბენეფიციარების ყოველდღიურობა, ასევე მთლიანად ორგანიზაციების დღის წესრიგი და სამომავლო გეგმები. საზოგადოებრივი ორგანიზაციის თანამშრომლები ამბობენ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის თერაპიული ვარჯიშების დისტანციურ რეჟიმში ჩატარება პედაგოგებისთვის საკმაოდ რთულია, რადგან თითოეულ ბენეფიციარს სასრულელი შედეგის მისაღებად სპეციალური მიდგომა სჭირდება. Online რეჟიმი, თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ძალიან რთულია ასეთ ბავშვებთან. Ბენეფიციალთა რაოდენობა არის ძალიან დათრგუნული, ძალიან ჩაკეტილი. Ცვლით დღის რეჟიმებს და ჩვენი სამუშაო გეგმას, იმიტომ რომ პანდემია თავის მხრივ იჩენს თავის სიმკაცრეს. Ძალიან რთულია, იმიტომ რომ იქ ადგილზე ვერ ხდება მათი სწორად. Ანუ ჯერ უნდა დაჯდომას მიეჩვიონ, ანუ რაღაც ეთიკური წესებია, ნორმებია და საერთთამოვარდნილები არიან და ეხლა აქ არ ჩერდებიან თერაპიები, ეს უფრო სხვა ის არის, სხვა კუთხით. Ანუ ეს უშუალოდ უნდა დაამყარო კონტაქტი ბენეფიციართან, ასე ონლაინში ამას ვერ ვაკეთებ. თერაპიებიც დაიკარგება და ანუ ის ყველაფერი შრომა რაც დავიწყეთ და ჩავდეთ. Distanțiul regimzii ახალციხის დღის ცენტრი Talita Kumits. Terapeut Milano Chilingarashvili. 20 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი 4 ჯგუფად ყავს განაწილებული. Ამბობს, რომ პანდემიის პირობებში სარეაბილიტაციო კურსების ჩატარება გაუჭირდა. Მისთვის ერთ-ერთ შემაფერხებელ გარემოებას ინტერნეტი წარმოადგენს, რაც ყველა ბენეფიციარს არ აქვს. Რთულია ახლა ახსნა შორიდან ზოგი ვერ აღიქვას, ნუ რა თქმა უნდა მშობლების დახმარებითაც. Მაგრამ მაინც ასე თუ ისე ჩაერთდნენ ეს ჩვენი ბენეფიციარები, უკვე ხდებიან რა ცხოვრებაც დადგა და შეძლების დაგვარად იმდენად რთული ვითარებები და იმდენად დაძაბული სიტუაცია, რომ ჯობია რომ პირდაპირ მუშაობა იყოს ვიდრე დისტანციურად. Marina Qobakhidze ეტლის დახმარებით გადაადგილდება. Კორონა პანდემიის გამო სახლში დარჩენა უწევს, რადგან რისკ ჯგუფში შედის. Მისი თქმით, სხვა მრავალთან ერთად დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით შეშემო პირთა საჭიროებებზე მთავრობას გეგმა არ გააჩნია. Ხელისუფლებას არც იმაზე აქვს ნაფიქრი, ინფიცირების შემთხვევაში რა ბედი ეწევათ მას და მის მსგავს პირებს. Ასევე გაურკვეველია აუცილებლობის შემთხვევაში სპეციალური საჭიროების მქონე პირთა საკარანტინო სივრცეში მოთავსების, ადაპტირებისა და საჭიროებების საკითხი.
Pandemia mi-a răcăun da, oile și gucna probleme, be tum ca ciun șem tua și ca at mage bolet mțime da i sa ha terapis cursobi i se urăgăt scola peri online regim și ca Davidat, mega da panili weekendi sa am tropoși, vinai da mconda oile i simptomi, rat covid distrisari da mahasia tebeli, mi-l hada timisarom sa strapom, sa da am gada mi cuandanu cenț gada sa ce mi-l gomaro bișe sa ha, a uxna ce mi-l gomaro ba, sa am tuharot, alhata tari cu adapt. Irebuli, elementarul solid certului, se tip atara moțul obisicoroi, caitlit, veranaira, doar și vidodi. Și zgudului și stazil blobism cone paciente ptan consultației, comunicații zada adaptației, scutrit, pandemii zbirobe și heli suplebarom, srulat moum zade belia, amaze sau brus, platforma ahali și stazil blobistui zahnumat genelit. Și și mui calta da mu ghide belim o zra obis dam puț neblis. Esma gumberi zistmit, anticrizisului gegmis parglep și sahalțipom. Și zgudului și stazil blobism cone pireps, exitui zgan maluba și aslariani dahmare bagamo o romelit octombr și amoițura. Finanțul im hardeceris gagzele bagim taurobas, am drum de arupi cria. Საერთოდ ჩვენთან არ არის მზად პრინციპში შეშიმო პაციენტებთან ურთიერთობისთვის, იმიტომ რომ არანაირი სწავლება მათ ზოგადად არ გაუვლიათ, არც შეშიმო პირთან ადეკვატურ კომუნიკაციაზე, არც შეშიმო პირის უფლებებზე, ამიტომ ამ მიმართულებით ძალიან მოუმზადებელია სისტემა ყველანაირად. Da, ყველანაირად მოწყვლადი ფსიქიატრიულებში, შეშიმო პირთა პანსიონატებში არ არის რეალურად ადგილი ამ ადამიანების, თქვა COVID-ის და დადგენის შემთხვევაში იზოლირებისთვის, რომ ადგილზევე იმ კურნალონ. Ახალციხის მერია პანდემიის გამო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ერთჯერადად სასურსათო პაკეტით გაზაფხულზე დაეხმარა. სოციალურ საკითხთა განყოფილების ხელმძღვანელის თქმით, ადგილობრივი ბიუჯეტიდან მუნიციპალიტეტში პირველი და მეორე ჯგუფის სტატუს მინიჭებული 500-მდე პირი ცხოვრობს. ისინი ყოველთვიურ ან ყოველ კვარტალურ ფულად დახმარებას იღებენ. ინგა დიაკონოვას განმარტებით, პირველი ჯგუფის მკვეთრად გამოხატული შეშიმო პირი თვეში 25 ლარს იღებს. ასეთი მუნიციპალიტეტის მასშტაბით 300-მდეა. დიალეზზე მყოფი 25 de piri, quartalși, ora sormozdat la sireps, ergeradat, ora slariani, dahmare baie cutunit, meoreci gupis, hoidoloba da coite bul pireps. Amis gata, COVID-19 dros, specialul biogetic, gamocopili, ritați, mă s-a hlău că scaie și e dahoare, vă s-a sustat o pachete, vezi, genul din măuri se șoale, vezi, da, se ve, s-a chirobis, și-a zboa și mă hava că s-a contact, s-a zboa, da, s-a zboa și și-a zic, n-am așa și s-a de gole. Rastavazob საქართველოს ხელისუფლება რთულ ეპიდვითარებაში შეშემო პირებს. Ამ კითხვით ჯანდაცვის სამინისტროს მიუმართეთ. Უწყებაში საკითხის მოკლევას დაგპირდნენ, მოგვიანებით კი ტრადიციულად ჩვენს ზარებს აღარ უპასუხეს. Pandemiastan gamqlavebas am etapze sheshemo pirebis sakhshi darchenit tsdiloben. Marto samsxe javakhetchi dgheisatvis daakhlobit 1200 specialuri saqirobis mkhone piria, romelsats specialistebis momsakhurebas jirdeba. Madgan kholod 30 akherkhebs sareabilitatsio da dgis tsentris aktivobebshi chartvas. Საქართველოში კორონავირუსის დაფიქსირების თანავე სახალხო დამცველმა ქვეყნის ხელისუფლებას არაერთხელ მიმართა ოფიციალური განცხადებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საჭიროებების გათვალისწინებას თხოვა. Რა გაითვალისწინა და რა არა ქვეყნის ხელისუფლებამ თემაზე საუბარს ვაგრძელებთ სახალხო დამცველის აპარატის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დეპარტამენტის წარმომადგენელთან. Pandemic cam trebuie să fie gândit organizația ca gândită oficialură romșeu slujitorul scone pirepic armoțienii ca să putră cu risc cups im socialuri bariere piscamo. Vom să ținem colțul cu orbașiat de pian, dar să mult să să hâmpe cu obstrom nihon și să vom să zicem pe pire, atam ofes să am de mine bis upleve pistați, o să vă vizi mati individualuri să agire pe bis catolistine bit, radcma unda pandemiam cavlenei iconia, și eu tot ce ați văzut cu nepire pe ara marto ca în care pe dar am întâlnit ara bucot nepșit, am văzut dacă aș fi ca era și eu ce ați văzut cu nepire au plăbis, conleții, comiteti, ahnișnav, strom, ქვეყანა შეიძლება ძალიან ქვეყანა მათ შორის დიდარმა სახელმწიფოებმა და განვითარებულმა ქვეყნებმა ვერ უზრუნველყოს შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირთა უფლებების
სათანადო დაცვა, როგორც ეს კონვენციითაა გათვალისწინებული. Თუმცა, რა თქმა უნდა, დაცვის ხარისხი ამ ადამიანების უფლებების პანდემიის პირობებში განსხვავდება ქვეყნების მიხედვით და იმ ქვეყნებში, სადაც მეტი იყო სისტემური გამოწვევა, მეტი იყო პრობლემა მანამდე, პანდემიის შემდგომ შეზღუდულ კონვენციის უფლებები კიდე უფრო შეილახა და ამ პანდემიის გავლენა შეზღუდულ შეზღუდულ კონვენციის უფლებებზე და მათ მდგომარეობაზე უფრო მძიმე დაისახა. Ჩვენ სახალხო დამცველის აპარატი, როგორც შეზღუდულ შეზღუდულ კონვენციის უფლებების კონვენციის მონიტორინგის ორგანო, აქტიურად ადევნებდა თვალს შეზღუდულ შეზღუდულ კონვენციის უფლებების დაცვას პანდემიის პირობებში. საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისთანავე სახალხო დამცველმა ოფიციალური განცხადებით მოუწოდა შეზღუდულ პასუხისმგებელ უწყებებს და სახელმწიფო უზრუნველეყო შეზღუდულ შეზღუდულების კონვენციის, როგორც მოწყვლადი ჯგუფის უფლებების გათვალისწინება ყველა პოლიტიკაში, რომელსაც ისინი შეიმუშავებდნენ კორონავირუსის შედეგებთან შედეგების შემსუბუქების და ასე შემდეგ მიმართებაში. და პირველი, რაც სახალხო დამცველმა აღნიშნა, ეს იყო, რომ შეზღუდულ შეზღუდულების კონვენციებს უნდა ქონოდათ დომა ხარისხიან ინფორმაციაზე თანაბარ პირობებში სხვებთან ერთად, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს იყო ახალი ვირუსი სიახლე მთელი მსოფლიოსთვის და ის ინფორმაციები, თქვათ, რაც ვრცელდებოდა და მისაწვდომი იყო დანარჩენი პოპულაციისთვის, აუცილებლად უნდა ყოფილიყო მისაწვდომი ფორმატით უზრუნველყოფილი სხვადასხვა შესაძლებლობის შეზღუდვის მქონე პირებისთვისაც. ამიტომ ხარისხიან ინფორმაციაზე წვდომა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი და უფლება შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირების, რომლებიც უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ამ მიმართულებით ხელისუფლებამ გადადგა ნამდვილად გარკვეული ნაბიჯები, იყო თქვათ საჯარო ინფორმაციის სუბტიტრების თანხლებით გადმოცემა, ბრიფინგების, რომელიც მოგრძელდება დღემდე, ასევე სუბტიტრებით უფრო სწორად სინქრონული სურდოთარჯიმის დახმარებით, ასევე გარკვეულ შემთხვევებში და უფრო იშვიათ შემთხვევებში იყო სუბტიტრებით უზრუნველყოფილი. თუმცა სასურველია, რომ მეტი ინფორმაცია იყოს შეზღუდულ შეზღუდულების კონვენციებისთვის მისაწვდომი. უნდა აღინიშნოს, რომ სახალხო დამცველმა ასევე მიმართა ხელისუფლებას, რომ შეიმუშავებია ერთიანი კომპლექსური გეგმა და სტრატეგია, რომელიც შეზღუდულ შეზღუდულების კონვენციებს და საჭიროებების გათვალისწინებას მოიცავდა პანდემიის დროს განხორციელებული სხვადასხვა ღონისძიებებში. თუმცა ესეთი ერთიანი გეგმა შემუშავებული არ არის. მიუხედავად ამისა, გარკვეულ მიმართულებებში, სტრატეგიებში, ღონისძიებებში, რომელსაც სახელმწიფო ატარებს ზოგადად ქვეყნის მოსახლეობისთვის ვირუსის პრევენციის ფარგლებში, შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირები გათვალისწინებული არიან. რიგ შემთხვევაში, და ცუდი პრაქტიკაა ის, რომ გათვალისწინებული არიან როგორც ისევე როგორც ყველანი, მათაც შეუძლიათ. ჩვენ ვიცით, რომ იმისთვის, რომ მოხდეს შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირთა ჩართვა ზოგადად ამა თუ იმ საზოგადოებრივი ცხოვრების ამა თუ იმ ასპექტში, საჭირო არის გათვალისწინებული იქნას მათი საჭიროებები, სპეციფიკური ინდივიდუალური საჭიროებები. სხვაგვარად ეს ჩართვა იქნება ფორმალური ხასიათის მატარებელი. ზუსტად ამიტომ არის საჭირო, რომ გათვალისწინებული იქნას განსაკუთრებულად და განსხვავებულად შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირთა ინტერესები. ერთ-ერთი მთავარი ანტიკრიზისული ეკონომიკური გეგმა, რომელიც სახელმწიფომ შეიმუშავა იმისათვის, რომ შეემსუბუქებინა ვირუსის გავლენა სოციალურ მდგომარეობაზე მოსახლეობის, აღნიშნული გეგმა არ მოიცავს და ვერ ფარავს შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირთა საჭიროებებს სრულად. ვიცით, რომ ფულადი დახმარება იქნა დანიშნული მხოლოდ და მხოლოდ მკვეთრ გამოხატულ შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირებისთვის, თუმცა ქვეყანაში ძალიან დიდი ნაწილი მნიშვნელოვნად და ზომიერად გამოხატულ შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირების და ასევე იმ ბავშვების, რომელთაც აქვთ აუტისტური სპექტრი ან დაუნის სინდრომი, თუმცა არა აქვთ მინიჭებული შეზღუდულ შეზღუდულების სტატუსი გამომდინარე იმ სამედიცინო მოდელიდან, რომელიც დღეს საქართველოში მოქმედებს, სტატუსის მინიჭებს, რომელიც არის მოძველებული, ეს კატეგორია მოსახლეობის დარჩა სრულიად უყურადღებოდ დახმარების მიღმა, რაც ნამდვილად არ არის სამართლიანი ამ ადამიანების მიმართ. სამართლიანი
აქ კიდევ ერთხელ გასვალისწინებელია ეს, რომ ეს ძირითადი სისტემური პრობლემა, რაც ქვეყანაში არსებობს, ასევე კვლავ თუდად იქნა გამოყენებული, ასე ვთქვა, და თუდად აი სახა შეზღუდულების მქონე პირთა უფლებებზე, რადგან ის, რომ ვთქვა, ადამიანს აქვს მნიშვნელოვანი გამოხატული შეზღუდულების შეზღუდვა, ნამდვილად არნიშნავს, რომ სოციალურ გარემოში მის ინტერაქციისას ის ნაკლებად საჭიროებს მხარდაჭერას, მათ შორის ფინანსურ მხარდაჭერას, თავის შეზღუდვიდან გამომდინარე, ვიდრე თქვა კვეთრად გამოხატული შეზღუდულების შეზღუდვის მქონე პირები. ზოგადად საჭიროებების მიხედვით პროგრამების დანერგვა არის პრობლემა ქვეყანაში, არ ხდება შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირთა საჭიროებების სათანადო კვლევა, რომ შემდგომ თქვა საპასუხო პროგრამები იყოს დაგეგმილი მათი საჭიროებების მიხედვით. ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, რადგან ეხა მიმედის პროგრამებამდე, რა თქმა უნდა, პანდემია მოქმედა იმ მიზნობრივი პროგრამების განხორციელებაზე, რომელიც ქვეყანაში მიეწოდება შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირებს, არსებობს ეს სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვზრუნვის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც მოიცავს შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირებზე მიზნობრივად ორიენტირებულ არაერთგვარ პროგრამას, და ამ პროგრამების თავდაპირველად სრულიად შეჩერება მოხდა, რაც ძალიან უარყოფითად აისახა, რა თქმა უნდა, მათ მდგომარეობაზე, განსაკუთრებით რეაბილიტაციის კუთხით, როდესაც შეჩერებულმა რეაბილიტაციამ პირისპირ რეაბილიტაციის საჭიროება არა მარტო თქვა შეაჩერა ის პროგრესი, რომელსაც რეაბილიტაციის მიღების შეშენ პირები და ბავშვები აღწევდნენ, არამედ შექმნა რეალური საფრთხე უკვე მიღწეული შედეგის დაკარგვისაც. ამასთან დაკავშირებით სახალხო დამცველმა 15 ივნისს მოაწყო ფართომასშტაბიანი კონფერენცია, სადაც განხილული იქნა სწორედ ის გზები, თუ როგორ შეიძლებოდა თქვა ასეთი პირისპირ სერვისების აღდგენა პანდემიის პირობებში, იმგვარად, რომ დავიცვათ შეზღუდულების მქონე პირთა რეაბილიტაციის უფლება და ამავე დროს მოახდინოს ვირუსის პრევენცია. ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, გრძელდება დღესაც. თვეების განმავლობაში სახელმწიფო შეიმუშავა ონლაინ სერვისების მიწოდების წესი, რომელიც სარეკომენდაციო ხასიათს ატარებს და ხდება ონლაინ სერვისების მიწოდება, თუმცა ეს არის ნებაყოფლობითი, შეგიძლია მიაწოდო თქვა ეს სერვისი და შეგიძლია არა სერვისის პროვაიდერმა, და ამისთვის პასუხისმგებლობა არანაირი არ არის დაწესებული, და ალბათ ვერც იქნება გამომდინარე ქვეყანაში ისევ სისტემური პრობლემებიდან, რომელიც თქვა შეუძლებელს ის რიგ შემთხვევაში საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის ინტერნეტზე წვდომას, არ არის შესაბამისი თქვა ტექნიკური საშუალებები, და ასევე გასათვალისწინებელია, რომ ყველა შეზღუდულ შეზღუდულების მქონე პირთა მიმართ დისტანციური მომსახურება და დისტანციური სერვისები არ მოქმედებს, განსაკუთრებით ეს ეხება ქცევის სირთულის მქონე პირებს, აუტიზმის მქონე პირებს, მენტალური პრობლემის, ფსიქიკური ჯანმრთელობის მქონე პრობლემის მქონე პირებს. ამ გაიდლაინების შესრულება გარკვეული პრობლემების წინაშე აღმოჩნდა, ნუ ყოველ შემთხვევაში ვერ სრულდება სრულყოფილად, ან არ სრულდება. სამედიცინო პერსონალის რაღაც ნაწილმა საერთოდ თქვა არ იცის ამ გაიდლაინების არსებობის შესახებ. ასევე არსებობს სხვა პრობლემაც ისევ სისტემური პრობლემებზე მივიდივართ, მაგალითად სტაციონარებისთვის რთულიც არის ამ გაიდლაინის შესრულება გამომდინარე თქვა იქ არსებული სისტემური პრობლემები, და რომელიც დაკავშირებულია გადატვირთულობასთან, არა დამაკმაყოფილებენ სანიტარულ ჰიგიენურ მდგომარეობასთან, რომელსაც ვერ იცავენ პაციენტები ნამდვილად, როდესაც აი თქვა არის დაავადება და კონტროლის რეკომენდაცია, რომ თქვა დღეში რამდენჯერმე მოხდეს ხელის დაბანა ფსიქიატრულ დაწესებულებებში, სტაციონარულ დაწესებულებში და სხვათა შორის შეშონპირთა პანსიონატებში არ არის პირობები შექმნილი იმისთვის, რომ ეს განხორციელდეს. რიგ შემთხვევებში საერთოდ არ არის ჰიგიენური საშუალებები წარმოდგენილი საპირფარეშოებში. ეს მართლდება იმით, რომ ბენეფიციარები ანადგურებენ და არამიზნობრივად იყენებენ ამ საშუალებებს, და თითქოს ეხმარებიან მათ თქვა პერსონალის წარმომადგენლები, რომ დაიცვან ჰიგიენის წესები, თუმცა პერსონალის რაოდენობიდან, იქ ბენეფიციარების რაოდენობიდან, მათ შეზღუდვის სირთულეებიდან გამომდინარე ცხადი ხდება, რომ კონდა სრულყოფილად ამ პროცედურების დაცვა ვერ ხდება. ვერ ხდება იზოლირება საჭიროების შემთხვევაში
pacientele bise beneficiare bise asistente. Probleme bi ușecna pandemia ce șum pitat horobis ყველა სფეროში. Ასევე ალბათ აღსანიშნავია და აუცილებლად უნდა აღინიშნოს ინკლუზიური განათლების მიმართულება, სადაც სხვადასხვა შესაძლებლობის მქონე პირებს შეექმნათ პრობლემა განათლების ინკლუზიური საგანმანათლებლო პროცესის უყოფილად ჩართვაში, რაც დაკავშირებული იყოს საერთო პრობლემას, არა თქმა უნდა, რაც მოიცავს ინტერნეტზე წვდომის პრობლემებს, ასევე ცოდნის თუნდაც გამოყენების პორტალების და ტექნიკური საშუალებების არარსებობის პრობლემებს. Ასევე ვერ მოხერხდა თავიდან თავდაპირველად განსაკუთრებით შესაბამისი სპეციალისტების საგანმანათლებლო პროცესში ჩართვა, სენსორული პრობლემების მქონე პირებისთვის, მხედველობის არ მქონე პირებისთვის დღემდე პრობლემურია არსებული პორტალის გამოყენება, თავდაპირველად ვერ მოხერხდა თქვათ გადამზადება შესაძლებლობის მქონე მოსწავლეების ან მათი მშობლების, თქვათ როგორ გამოიყენონ იგივე არსებული თიმსის პროგრამა. ეს ხა ზოგადად ძალიან ინდივიდუალურია, ისევე როგორც თქვათ დისტანციური განათლება, ხო, ზოგადად თქვათ დამოკიდებული არის იქ პროფესიონალებზე, სკოლებზე, ზოგან კარგად მიმდინარეობს, ზოგან ნაკლებად მიმდინარეობს. იგივე პროცესი არის, რა თქმა უნდა, შეზღუდულ მქონე პირთა შემთხვევაშიც საგანმანათლებლო პროცესის ჩართვის მიმართულებით. თუმცა ის ხარდაჭერა, რაც აუცილებელია ინკლუზიურ საგანმანათლებლო პროცესში შეშენ ბავშვის ჩართვისთვის, თავდაპირველად ნამდვილად მინიმალური იყო და ვერ მოხერხდა ადამიანური რესურსების მობილიზება და ეხლაც გარკვეულ პრობლემებს აწყდებიან შესაძლებლობის მქონე მოსწავლეები, როგორც რესურს სკოლის მოსწავლეები, ისე თქვათ სხვა ზოგადად საგანმანათლებლო სკოლაში შეშენებულ ბავშვები, რომლებიც არიან ინკლუზიურ საგანმანათლებლო პროცესში ჩართული. ასევე მუნიციპალიტეტებთან დაკავშირებით მინდა აღნიშნო, რომ ვიცით, რომ მუნიციპალიტეტებს ჰქონდათ გარკვეული აქტივობები, თქვათ, კორონავირუსთან მიმართებით, ადგილობრივი მოსახლეობის ხარდაჭერის მიმართულებით, თუმცა მუნიციპალიტეტთა უმრავლესობაში ესეთი მიზნობრივი პროგრამა არ განხორციელებულა, რომელიც, თქვათ, უშუალოდ შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირთა საჭიროებზე იქნებოდა მორგებული და შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირები იმ შემთხვევაში იღებდნენ, თქვათ, ადგილობრივი თვითმართველობის მიერდაცებულ სხვადასხვა ბენეფიცს, თუ იყვნენ თქვა სოციალურად დაუცველთა კატეგორიაში, ხანდაზმულთა კატეგორიაში, ან ასე შემდეგ. შეზღუდულ მქონე პირთა უშუალო მიზნობრივი პროგრამები ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტების მხრიდან არ განხორციელებულა. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რეკომენდაცია, მოწოდება, იგივე აუცილებელი ალბათ სისტემური მიდგომა შესაძლებლობის შეზღუდულ მქონე პირთა როგორც რისკის ჯგუფის გათვალისწინებისთვის ზოგადად ყველა ასპექტში და ყველა ღონისძიებაში, რომელსაც სახელმწიფო დაგეგმავს და რომელსაც განახორციელებს. ეს არის უპირველესი მოვალეობა სახელმწიფოსი და იმისთვის, რომ დავიცვათ შეზღუდულ შეზღუდულ მქონე პირები, ეს არის აუცილებელი. თუმცა, როგორც უკვე აღნიშნე, ერთი არის ჰქონდეს ძალიან კარგი სტრატეგია და ძალიან კარგი, ვთქვათ, რაღაც მიზნები ფურცელზე დატანილი და მეორეა ამას როგორ შევასრულებთ პრაქტიკაში. აუცილებელია ნებისმიერ გაიდლაინს, ნებისმიერ ინსტრუქციას, რომელსაც შეიმუშავებს სახელმწიფო და ამტკიცებს, მოყვეს შესაბამისი გადამზადება. სხვა შემთხვევაში ის სრულიად არაეფექტური იქნება და ის რესურსი, თქვათ, რაც დაიხარჯება ამ სხვადასხვა გაიდლაინს და ინსტრუქციის შემუშავებაში, იქნება ფუჭად დაკარგული. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე კორონავირუსით დაინფიცირდა. გელა ნოზაძის ჯანმრთელობის მდგომარეობას მედიკოსები საშუალო სიმძიმედ აფასებენ, ამიტომ ის ხაშურის COVID მიმღებ კლინიკაში მკურნალობს. მისი თქმით, ინფიცირების წყარო უცნობია. გელა ნოზაძე სამსახურში ბოლოს 12 ნოემბერს იმყოფებოდა, რა დროსაც საკრებულოს ხდომა გამართა. 13 ნოემბრიდან იგი შვებულებაშია, ამიტომ ფიქრობს, რომ საკრებულოში მის მიერ ვინმეს დაინფიცირების ალბათობა ნაკლებია. გელა ნოზაძე ამბობს, რომ მას კონტაქტი მხოლოდ ოჯახის წევრებთან ჰქონდა, რომლებიც ასევე COVID ინფიცირებულები არიან. საკრებულოს თანამშრომლები თვითიზოლაციაში იმყოფებიან და მუშაობას დისტანციურ რეჟიმში აგრძელებენ. თავიდან სიცხე ვირუსს ყველაფრის თუ რამე სიმპტომი ახასიათებს, ყველაფერი ქონდაში სოფლის უკვარეს ხასაშნელი საშუალო სიმძიმის არის და ცოტა მძიმე, მაქსიმალურად ცილობდი დისტანციაზე ყოფნა.
Կասուլի դղեղամիս գանմալու բաշի Սամցխե ճավախեջի կորոնավիրուսիս 85-15-ի ախալի շամտխովա դապիք սերդամ։ Մատ գանգոյլ ազը մետի, 82-82-ի ինպիցիրը բուլի ախալցի խեսադա բորջոմշի գամովլինդա։ Սամետի ասմինձաշի, Չեբա ասոցտախութի ադամիանիս բիոլոգի ուրի մասալա։ Ոցի նոյմբրիս մտգոմարեովիտ Սամցխե ճավախեջի սոլ աթաս խութաս 84-ի կովիդին պիցիր է բուլի ադապիքսիր է բուլի ակետան թեքսումետի գարդայից հալա։ Կասուլ դղեղամիս գանմալ 82-ի գորջոմի, էրդի ախալքալակի, որի նինոցմինդիս մունիցիպալիտետչի։ Պիտապրում կոնտարչին պոպի պիրի, ասորմը դրսամի պիրի է գամովլենիլի, ամդրույս ատույիս, պիտիզոլացի ասի, չույնմետ ա Հախտեպա մունիցիպարի դատապշի, ումգլավտեպա թուարա ադգիլոբրիվում թալրոբա ռոլս ռոմանից պանդեմիս մարդվաշի ագիսրիա։ Ամկ իտխոպսեպ ասուղս էկոնոմիկուրի պոլիտիկիս կուլևիս ծենտրիս կուլևարի էցադա ամերիկի սախանցիպո դեպարտամանտիս մխարդաճարիտ։ Հեգիոնուրի սահավատ մխոպոդան թպիլիշի գադմոյուկ անես սաշվալո սիմձիմիտ շեպասեպուլի ացիենտի, իսկ ախոտ սնոբիլի էքսպերտի։ Իմի շեսախեպրոմ ացիենց եսաճիրոբոդա ժանգբադիմ, խոլո կլինիկ աշիսարած Սոցիալուր մեդի աշիկի ճանդացույս ամենիստրով միղո ասեղուլոբիտ մունիշնա մոտխոնիտրով պացիենտի գատմոգանի միղո տպիլիսշի։ Դղես խոյլաս մաչորիս չվենց միղծ էուլի շետագի գվախարևս պացիենտիս ռեգիոնդան տպիլիշի գատմոգանիս անու առանիան ծնոբիլ է, բիս որոյդ ամիտով միսինի սակարտոլուս ռեգիոն եմ շիմատի դիդինացելի գանագրզոպս մկուրնալովս։ Թպիլիսը դա ռեգիոն եպ շորիս, ճանդացույս խելմսածվամապիս խաղղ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 ղ Չյանի պիրվալիք իտխով ու կավշիր դեպս տորետ այդ չյան ռեջիսորս տխով մոգույան էպիցրով մաչյանոս մունիցիպալիտետապիս վեբգոր դեպից, թուրոգոր գամոյուկ ուրեբա կովիտ խրամետիս պանդեմիս ժանս։ Սկանգան մային տարսեպս ռաս միատի տեպս, իսրոմ կալիցքի էր էտ գոբվ է բգորդեպսրոմ պանդեմիակ գոգս պեղանաշ։ Համարդյոբատ մոգես սալմեպիտ, միլի սալմեպիտ, կմենց տել եմ ախուրեպլս, ձարիա նիշնոլովանիա կոմունիկացիադը շեսախեպ, ար մոյի ձեպնեղը մունիցիպալիտետուս ումետես շեմտխովաշի մատ վեպ գրտեց է։ Ակետան գամոր դինար է, ես իմասը մետ գոլեպցրոմ ձալիան ուսուստիա սա կոմունիկացիո ստրատեկիա, վեպ գրտի դա մակսիմալդրա չեմ ծիրտես, իս դրամատուլի ծիպրեմ դա, իս դրամատուլի կաղրծել էվա, ռոմերից դղեսալի սակարտոլուս մաշտավիտ։ Նինը դկեն զանգարշի արս աղնիշնուլիկ ախետիս շեմ տխելու, այսրոմ կախետ մաջր շեծլու դիդի խրիս գանմալու բաշի արխոլու դա ինպիցիր է բուլի ադամենը, շեմ դը գուկ է պրիցիվշի ծիպրեմից աչոնեցրով ուկ էտ մարդավս ես ռեգիոնի ամ պանդեմիաս, ռագոր պիքրով, դրաշել է բա իղոս ամիս միզետի, ամդենատ կարգատ մուշավ զադիգիլոբրիվի սամսախորը, բիտար ամդենատ նիշնոլովանի այս ռոլի։
corona epidemiastan brzolashi zalyan didi roli ak adgilobrev samsakhobebs da munitsipalitetebs roli am chemtkhvashi zalyan mishnolovania kodeksis tanakhmatats munitsipalitetebi upleba musilebi arian ganakhortsialon da uzrunalqon tavisi mosakhdobis jamtobis dgomareoba da amisatvis zalyan mishnolovania mteli rigi ghonisdebebs katareba amdo adgilobrevi sazogadoebrevi jandatsvis samsakhorebis mushaobaze zalyan bevri rami aris damokedebuli dgevandal dges ჯერცოდ ანტრი ესეთი შეფასებების გაკეთება რომელმა რეგიონმა სათდა როგორ იმუშავა და რომელმა სამსახურმა უკეთესად იმუშავა, მაგრამ სიტუაცია და ციფრები აჩვენებს იმას, რომ გარკვეულ რეგიონებში, მათ შორის კახეთშიც, შედარებით დაბალია გავრცელების მაჩვენებელი. ამისი ორი მიზეზი შეიძლება იყოს, რადგან ჯერჯერობით შეიძლება ვივარაუდოთ, ერთი ის, რომ ინფექციის გავრცელება და აფეთქება მოხდა ბათუმში სექტემბრის თვეში, ეს ყველამ კარგად ვიცით, და აქედან გამომდინარე კახეთი უფრო დაშორებულია აჭარას და ზღვისპირეთს და შესაბამისად გავრცელება უფრო გვიან მოხდა კახეთის რეგიონში და მეორე, რაც თქვენ ახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი ეპიდემიოლოგების და ადგილობრივი საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურების მუშაობა. მათ მუშაობაზე ბევრი რამეა დამოკიდებული, თუ როგორ მიყვებიან ისინი კონტაქტებს, რა სიხშირით იკვლევენ კონტაქტებს, როგორ ხდება მოსახლეობის ტესტირება და მედიცინის პრევენციული ღონისძიებები, რაც თავიდან აგვაცილებს ვირუსის ფართო მასშტაბიან გავრცელებას. თუმცა დღევანდელ დღეს, როცა ციფრები უკვე დღეს უკვე 3700 ინდიცირებული ყავს, როგორც გამოაცხადეს უცხებათ საბჭოზე, ძალიან დრამატული მატებაა და უნდა ვივარაუდოთ, რომ სრულად არ გვიჩვენებს. მაშინ აი დრამატული მატების საჩერებლად ნინო გვინდა სწორედ რეგიონებისთვის, მუნიციპალიტეტებისთვის თქვენი რეკომენდაციები და რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ დრამატული მატება აღარ გქონდეს. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, რადგან დროში შეზღუდული ვარ. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ მუნიციპალიტეტებმა აუცილებლად, რა თქმა უნდა, კოორდინირებულად უნდა იმოქმედონ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად. მნიშვნელოვანია ადგილობრივი სამსახურების გაძლიერება და ეს სამომავლოდაც უნდა გავითვალისწინოთ. აქ გვჭირდება კარგი ეპიდემიოლოგები, კარგი პარაზიტოლოგი, კარგი ენტომოლოგები, ანუ სამსახური და გაძლიერდეს და დაკომპლექტდეს მაღალ კვალიფიციური პერსონალით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და კომუნიკაციაზე ვსაუბრობთ ძალიან აქტიურად და ამაში ძალიან დიდი როლი აქვს მუნიციპალიტეტს და კონკრეტულად არ ვიცი ადგილობრივ სამსახურს სოფლის წმუნებულს, იმიტომ რომ ადამიანები ვერ უყურებენ და არ უყურებენ ხო 11 საათიან ბრიფინგებს, რომელსაც მაგალითად დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები ატარებენ რიგი მიზეზების გამო, იმიტომ რომ ისინი სოფლის მეურნეობის სამუშაოებით არიან პირობითად დაკავებული. აქედან გამომდინარე, ამ შემთხვევაში სოფლის წმუნებულს დიდი როლი იმაში, რომ მის თანამოქალაქეს, მის თანასოფლელს აუხსნას, რომ აუცილებელია პირბადის ტარება. პირბადის ტარება 95%-ში ამცირებს ინფექციის გადადების სიხშირეს. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგი ინტერვენცია პირბადად, ჩვენ ქცევა უნდა შევიცვალოთ მოქალაქეებმა და აუცილებლად, სანამ ვაქცინა იქნება და ჯერჯერობით მაინც ორი პერსპექტივაა ეს ვაქცინა, აუცილებლად ყველა უნდა ვატაროთ პირბადე განსაკუთრებით დახურულ სივრცეში. და აი ამაში ძალიან დიდი როლი აქვს ადგილობრივ სამსახურებს. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ანალიზისთვის, რომელიც წარმოადგინეთ და მოკლე ინტერვიუსთვის, კარგად ზანდებოდეთ. ბრუნდები თბილისის სტუდიით. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა, რომელიც წარმომადგენელს ახლა გვესაუბრებოდა, მანამდეც გამოაქვეყნა უფრო ფართო კვლევა, რამდენად სწორი იყო საქართველოს პასუხი COVID-19-ზე. ამის შესახებ ვრცელი რეპორტაჟი ნატალია ნემსაძე მოგვიმზადა და ვნახოთ. არის თუ არა ლოკდაუნი ხელისუფლების მიერ წოდებულ უხილავ მტერთან ბრძოლის საუკეთესო საშუალება და რამდენად ამთავრობის რეაქცია საფრთხის შესაბამისი? ამ კითხვებზე პასუხისგაცემა სხვა ქვეყნების მაგალითებითა და სტატისტიკური მონაცემების ანალიზით ლაშა დოლიძე თავის კვლევაში შეეცადა. იმის საილუსტრაციოდ, თუ რატომაა საყოველთაო ჩაკეტვაზე ორიენტირებული სახელმწიფო პოლიტიკა არაეფექტური, კვლევაში დიდი ბრიტანეთის სტატისტიკის სახელმწიფო ოფისის ოფიციალურ გათვლებს ვკითხულობთ. ბრიტანეთში 10,000 ნამად სიკვდილს ვარაუდობენ გუდული გადაუდებელი მკურნალობის გაგრძელების პირობებში. ლოკდაუნით გამოწვეული გულის დაავადებებისა და მენტალური პრობლემების გამო კი 4-5 წელიწადში 18,000 ნამატ სიკვდილს. მეცნიერი საიმპერიო იმპერიული კოლეჯი და ფედერალური მასაც ნახსენები აქვს, რომ მხოლოდ მაშინ იქნება წარმატებული ასეთი ლოკდაუნის პოლიტიკა, თუ ის მინიმუმ 12 სამთვე აღდევდება, მაგრამ სანამ ვაქცინას გამოიგონება და ეს ასეც რომ იყოს უნდა მეცნიერის აზრით უკვე რამდენიმე თვეში ასეთი პოლიტიკა სერიოზულ სოციალურ ძრებს გამოიწვევს. ადამიანთა ის კატეგორია, რომელიც თქვა არ არის ინფიცირებული ამ დაავადებით, მაგრამ არის სხვა პრობლემებით, ასე თქვა გაკანგული და ჭირდება ექიმის დახმარება, ვერ მოახერხებს ამას იმარტივი მიზეზით, რომ ყველა რესურსი გადასროლილი იქნება აი ამ დაავადების კორონავირუსის წინააღმდეგის ერთი მერე უმუშევრობის საკითხი, იზოლაციის საკითხი, განათლების სისტემის
Როგორც ლაშა დოლიძე ჩვენთან საუბრისას ამბობს, კორონავირუსთან საბრძოლველად ერთი უნივერსალური რეცეპტი არ არსებობს. მისივე თქმით, ამაზე მეტყულებს ის, რომ ერთი და იგივე პოლიტიკის მქონე ქვეყნებში მდგომარეობა განსხვავებულად განვითარდა. მას ასევე იაპონიის მაგალითიც მოყავს. ლოკდაუნი იაპონიას არ ქონია, ეს აქ კონსტიტუციით აკრძალულია. სადაც დღეში გარდაცვლილთა რიცხვი არასილები აერთს მილიონ კაცზე. Კითხულობთ კვლევაში. Თავრობის პასუხი პანდემიის სამართავად კითხვის ნიშნებს აჩენს ჯანდაცვის ექსპერტთა ნაწილშიც. სახელმწიფოს მხრიდან გატარებული ანტიეპიდემიური ღონისძიებები უკვე არასაკმარისია. Კითხულობთ მათ ერთობლივ განცხადებაში. Თუმცა საჭირო ღონისძიებებში ისინი ლოკდაუნს არ მოიაზრებენ. Პაციენტთა ქცევის ტექნიკური ალგორითმის განახლება, მოსახლეობისთვის ერთიანი გზამკვლევის შექმნა და გავრცელება, ლაივ კონსულტაციებისა და სხვა მექანიზმების ამოქმედება. ხელმომწერები მთავრობას ამ და სხვა რეკომენდაციებს სთავაზობენ. Lockdown-ი გამოსავალი არ არის ამ პრობლემის თავისთან დასაღწევად. Აქ არის საგანმანათლებლო საქმიანობა ჩასატარებელი, როგორ უნდა დავიცვათ დისტანცია, როგორ უნდა ჰიგიენური ნორმები დავიცვათ და სხვა შემთხვევაში ქვეყანამ უნდა გააგრძელოს ოპერირება, ასე ვერ უბრალოდ არ გააჩნია არცერთ განვითარებულ ქვეყანას არ გააჩნია იმის რესურსი, რომ გაუძლოს lockdown-ს მინიმუმ, რა ვიცი, მაქსიმუმ 3 თვის განმავლობაში და მით უმეტეს ჩვენაირ ღარიბ ქვეყანას. Ამ კუთხით არის ჩვენი რეკომენდაციები მიმართული, როგორ უნდა მოხდეს კლინიკური ნაწილის, მენეჯმენტის ნაწილის და ზოგადად კონსოლიდაცია ამ ძალების, ამაზე არის თავარი მიდგომა. გეგმავს თუ არა მთავრობა მორიგი ლოკდაუნის შემოღებას, უცნობია. თავრობის ადმინისტრაციაში ჩვენ ზარებს არ პასუხობენ. ეპიდემიოლოგები კი თავიანთ განცხადებებში ხშირად ამბობენ: ღონისძიებების გამკაცრება და ჩაკეტვა აუცილებელია. საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტი ამოიწურა. ჯერ წერი არ დასრულებულა, ცოტა იყო და გათავდა. თან ეს პირველად არ მომხდარა, მაგრამ პირველად მოხდა პანდემიის ჟამს. ჩვენი რეპორტაჟებიდან თქვენ იცით, რომ მოქალაქებმა არაერთი გეგმიური ოპერაცია გადაავადეს, ამიტომ კითხვა, თუ სად დაიხარჯა საყოველთაო ჯანდაცვის თანხები, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო აქტუალურია. იმ კითხვასთან ერთად რამდენად სწორად იყო თავის დროზე დაგეგმილი ეს ბიუჯეტის ეს ნაწილი. ჩვენ ეს კითხვები ჯერჯერობით ჩვენ თვითონ წერთ და ვკითხულობთ, როცა წაიკითხავს ჯანდაცვის სისტემა და გვიპასუხებს, აუცილებლად ვრცელ რეპორტაჟს ამ შესახებ შემოგთავაზებთ. მანამდე კი ქვეყნის დიდ ქალაქებში 21 და 22 ნოემბერს მეორე ტურის გამო დაწესებული შეზღუდვები გადაადგილებაზე იხსნება. მეორე ტური იქნება მეორე კანდიდატების გარეშე, რადგან ოპოზიციის კანდიდატები ჯერ კიდევ ბოიკოტის რეჟიმში რჩებიან და უნდობლობას უცხადებენ უკვე გამოცხადებულ შედეგებს. მიუხედავად იმისა, რამდენია მომრჩეველი მივა ხვალ საარჩევნო ურნასთან, მაინც მას ეყოლება გამარჯვებულები, თუმცა ალბათ უფრო ნაკლები ინტერესით დაელოდებიან შედეგებს, იმიტომ რომ შედეგები ასე თუ ისე ხვანინდელი მეორე ტურის ცხადია. მეორე ტურზე საარჩევნო უბნებზე მუშაობა მოუწევთ საოლქო და საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებს, რომლებსაც ჩვენი ინფორმაციით ხელფასი პირველი ტურის გამოც ჯერჯერობით არ აუღიათ. ცესკოში ადასტურებენ, რომ ხელფასები დაახლოებით ნოემბრის ბოლოსთვის ჩაირიცხება. ამ ადამიანებს მოუწევთ ზრუნვა არჩევნების მეორე ტურის უსაფრთხოდ ჩატარებაზე. საქართველოს ფარგლებს გარეთ განვითარებული მოვლენების დროა. აქ COVID-19 საწინააღმდეგო 3 ვაქცინა დაწინაურდა, როგორც იცით, და უცხოური მედია დღეს აქტიურად წერს, თუ როგორ სამზადისში არიან უცხოური კლინიკები. მაგალითად, მასიურების შესაძენას და დასამონტაჟებლად, რომელიც აუცილებელია აი ამ ვაქცინების შესანახად და გამოსაყენებლად. საქართველოში კი საქართველოს მთავრობა ჯერ დაკავებული არის დაგვიანებით გამოცხადებული შესყიდვით ჟანგბადის გენერატორების, რომელსაც დაჩქარებულად ცდილობს ახლა რომ იყიდოს. ეს არის ჩვენი რეალობა. თბილისის სტუდია ორშაბათამდე გემშვიდობებათ, ჯამრთალ და მშვიდობიან შაბათკვირას გისურვებთ. სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით თვითიზოლაციაში მყოფ პირთა რაოდენობა 1786-მდე გაიზარდა. მათგან ახალციხის მუნიციპალიტეტში 770, ადიგენში 371, ახალქალაქში 126, ბორჯომში 286, ასპინძაში 158 და ნინოწმინდაში 75 პირია იზოლაციაში. კარანტინში 247 ადამიანი იმყოფება. აქედან 74 ახალციხის, 247 კი ბაკურიანის საკარანტინო სივრცეშია მოთავსებული.
Regionis COVID clinicepsi aserti sațolia mobilizebuli. Samharo administrației informației takedan, holod od stauri adgilia tavisupali. La ce hebat schelebis de COVID sastumrobs. Samshejava hecit schelebis sastumroși od stahuti sațolia. Mizgarda or COVID sastumroși od homotstat hutmeti adgilia mobilizebuli. Treist comareobit, matstan, holod od stauri sațolia tavisupali. Dreisatul sule, sigur, mi-am mit gemșit obebit, bednieruk mebzgisulept, madlbarungul uret, nahomtis.